ძალიან ტკივობა, ძალიან ტკივობა ეს ყველაფერი. ხალხი იყო შეწუხებული, არ შეიძლება ხალხი, არ შეიძლება, როგორ შეიძლება შხამი, შხამი შეიტანა, შხამი შე. სამრეწველო და ეკაგულია ტექნიკა ჩაყოლა შეწამლი. ყველა რამის პარტება შეძლო. ეს აპარატები ჩვენ როგორ ეს რომ თერმონინესტის აპარატები შეიძლება სამის დამარცხება. არავის არ შეიძლება ადამიანის ჟინაურ ცხოველებთან ფრიმერებთან ამ მხოლოდ დაცული იქნება უსაფრთხო მიზნები სოფლის მიხედვით და ფართობის მიხედვით და ზოგსაკენი აპარატს რა და ის ხალხი იქნება ალბათ არა არა ალბათი არა ალბათი არა შევა ნუ ამერიკელი ცენტრალიზებულად პესტიციდები და ბოლომდე ვერ შევწამეთ მაშინ ხვარდა სიანებს მანამდე ნაყოფს ნაზუზებები და რა თუნდაც მოხუცები რა მნიშვნელობა სადაც ადამიანები ცხოვრობენ ეს არის რაოდენობა რომელიც ამ სამშობლოში თუ არა ის სხვა ჩვენ მოწვეული ყავდა ამერიკის შეერთებული შტატებიდან წამყვანი ექსპერტები და სპეციალისტები, რომლებსაც ყველაზე დიდი გამოცდილება აქვთ ამ მიმართულებით. მათ მოგცნეს ჩვენ რეკომენდაცია, დაიწერა სამოქმედო გეგმა, რომელიც იქნება საფუძველი იმ სახელმწიფო პროგრამის, რომელიც ამ წელს განხორციელდება. მინდა გითხრათ, რომ საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტრო ყოველდღიურ რეჟიმში მუშაობს ამ პრობლემატიკაზე. ჩართულია მუდმივად აქ კონტაქტი საერთაშორისო ექსპერტებთან. დღეს ჩვენი ჩამოსვლის მიზანი იყო გაგვეცნო პირველადი მონახაზი ამ პროგრამის, ესე იგი დაგვესახა ის მიმართულებები, სადაც ადგილობრივი თვითმართველობა, ადგილობრივი მოსახლეობა იქნება ჩართული, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ამ პრობლემას ჩვენ უნდა გავუმკლავდეთ ღირსეულად და ამ პრობლემას ჩვენ გავუმკლავდებით მხოლოდ და მხოლოდ ერთობლივად. ანუ ეს იქნება მთავრობაც, ეს იქნება სოფლის მეურნეობის სამინისტროც, სურსათის ეროვნული სააგენტოც და ადგილობრივი მთავრობაც და თვითონ კონკრეტული ფერმერი და გლეხი. როგორც მოგეხსენებათ, შარსან დიდი ზიანი მიადგა სოფლის მეურნეობას და კერძოდ თხილის კულტურას ამ სცენარემ. ჯაბაშა არის მეცხმიდეობის და მეცხლეობის რეგიონი, ზარალი დიდი იყო და ეს ღონისძიება არის აუცილებელი და საჭიროც. რამე თუ ეს ზარალი გაიზრდება, ზიანი დიდი იქნება. დღეს იყო ჩამოსული სოფლის მეურნეობიდან წარმომადგენლები, დაიგეგმა საომავლოდ სამუშაო გეგმა, რომელიც აუცილებლად უნდა გატარდეს.